ცენტრალური საარჩევნო კომისია არჩევნებისთვის სამზადისს აგრძელებს. უწყება მორიგ სხდომაზე მუნიციპალიტეტის ორგანოთა არჩევნებისთვის რამდენიმე მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება მიიღო. მათ შორის ახალი დადგენილებით გამარტივდა პარტიული სიებისა და საარჩევნო დოკუმენტაციის წარდგენის ზოგიერთი პროცედურა. ცესკოს მიერ მიღებული იქნა სამართლებრივი აქტები, რომლებიც მნიშვნელოვნად უმარტივებს პოლიტიკურ გაერთიანებებს კანდიდატების რეგისტრაციის პროცესს. კერძოდ, პოლიტიკურ გაერთიანებებს შესაძლებლობა ექნებათ პარტიული სიები წარადგინონ დისტანციურად, ელექტრონული ფორმით. ამავდროულად, ამგვარი ფორმის გამოყენების შემთხვევაში საკმარისი იქნება დოკუმენტაციის ერთ ეგზემპლარად წარდგენა. მნიშვნელოვანია, რომ ასევე მარტივდება მატერიალური ფორმით დოკუმენტაციის წარდგენის პროცედურაც და ასევე თუ კი პარტიულ სიაში იქ არსებული კანდიდატების რაოდენობა ჩამოცდება დადგენილ მინიმუმს იმ მიზეზით, რომ კანდიდატებმა პირადი განცხადების საფუძველზე გაიუქმეს რეგისტრაცია, აღნიშნული არ იქნება სიის რეგისტრაციის გაუქმების სამართლებრივი საფუძველი. შესაბამისად, მას გარკვეული ამგვარ ცვლილებას გარკვეული პრევენციული მნიშვნელობა ექნება.